ქვეყანაში, თორსა გვაქვს შესხუდული მედია თავისუფლება, თორსა გვაქვს პრობლემები სასამართლო გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, უმრავლეს გადაწყვეტილება გამამტყუნებელია და პროკურატურის შემოგმობა კმაყოფილდება, შესაძლებელია ბუროკრატიის გამოყენებული. Როგორც თუნდაც იგივე გამგებელი ხო აი ამოდენი ჯერმე დამისო შეიძლება ხო უპასუხე არის თუ დაისაჯა ამასაც უნდა ესეც უნდა დაისაჯოს და ეს უბრალოდ რა თქმა უნდა დადებითი ტენდენცია არ იქნება ზოგადად ასე პოლარიზებულ და დაძებულ მედია გარემოში გასაკუთრებით ამყარჩენების წინ მე მაგალითად შევდაგვირგებდი დღეს არის როგორც საზოგადოება ორი მხრივ ერთი მხარე მეორე მხარე პოლარიზემ რა თქმა უნდა დიდი მადლობა ამ მხრივ სხვადასხვის სამწუხაროდ ჩემი ხოსაზრებიდან გამომდინარე ჟურნალისტიც ჟურნალისტობას მოიხსა ამ ორ შეიძლება თქვა ორ ბანაკში სამწუხარო ჩემის როგორც მოქალაქე და ეს სამწუხაროს იმიტომ ვასკვნი რომ არის ერთი მხარე მის უკან დგას ძალა დაუშვათ ამ მომენტში ხელისუფლება არის მეორე ჟურნალისტური მხარე რომლის უკან უკვე არსებობს დგას და აი ეს ორი ორ შორის მოქცეული ჩვენ საზოგადოება ძალიან თულად ვღებულობთ იმას, რაც ადამიანს ჭირდება დღეს. რეგიონებში ფოქს რამოდენიმე პრობლემები გამოიბეთა, განსაკუთრებით გამოვყოფდი მათ შორის მედია საშუალებებსა, ადგილობრივი მედია საშუალებებსა და ახალგაზრდა შორის არის დაპირისპირებული დამოკიდებულება. სამწუხაროდ პრობლემები აქვს ადგილობრივ მედია საშუალებას ინფორმაციის მიღებასთან დაკავშირებით, პრობლემები არის შეხვედრების დროს თანაბარ დასწრებასთან დაკავშირებით და დისკრიმინაციული ხასიათი აქვს. თუ რაიმე ხდება რეგიონში, თქვა დიდი მოვლენა, თქვა ამ შემთხვევაში გულისხმობს შეხვედრები პრეზიდენტი ჩამოდის თუ მინისტრი, ადგილობრივი მედია საშუალებებს არ აქვს შესაძლებლობა დაისრულოს ამ შეხვედრებს, არც ინფორმაცია აქვს. პრობლემები აქვს ადგილობრივი ხელისუფლებიდან არაოფიციალური ქეთება იქნება, ოფიციალურად ინფორმაციის მოთხოვნა იქნება დროზე არაც ინფორმაციას. პრობლემატური არის ის გარემო რომ განსაკუთრებით მაისის თვეში ხშირად იყო მედიის საშუალებებზე წარმოდგენებს ფიზიკური შეტყვეს შეურაცხყოფა. მართალია გამოძიება მიმდინარეობს, მაგრამ ამ ეტაპზე სამცხოვრად ფაქტორთაცეთ შემთხვევაზე ოფიციალური პასუხი არ აქვს რომ ვინმე დაისაჯა, ან რა განვიკვეთა, ოფიციალური ვერსია არის გამოძიება მიმდინარეობს. პრობლემატური ის არის რომ დაფინანსება სამცხოვრად ხდება რეგიონებში ადგილობრივი მუნიციპალიტეტების მიერ იმ კუთხით გამოყენება რომ ეს გარემოს რომელიც ეხება კონკრეტულ გარემოს არ ხდება